ლარის კურსის გაუფასურების კვალდაკვალ სულ უფრო მძიმე ვითარებაში ვარდება საქართველოს ყველა ის მოქალაქე, ვისაც სესხი უცხოურ ვალუტაში აქვს აღებული, ხოლო შემოსავალს გაუფასურებულ ლარში ღებულობს. ამ საკითხების მოუგვარებლობამ და სახელმწიფოში ეფექტური ნორმატიული ბაზის უქონლობამ კატასტროფის ზღვარზე უკვე მიიყვანა ათეულობით ათასი ოჯახი. ნიშანდობლივია, რომ ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრისა და ვიცე-პრემიერის დონეზე, ასევე აჭარის მთავრობას და თბილისის მერიას სწორედ ქართულ ჯგუფის ყოფილი საბანკო მენეჯმენტი წარმოადგენს. მე მინდა მათი გვარები ჩამოგითვალოთ: კვირიკაშვილი, ქუმსიშვილი, ხაბაძე, ლილუაშვილი. პროფესიონალი, მაღალკვალიფიციური ფინანსისტები, რომელთა გაცხადებულ პოლიტიკურ მიზნებში, როგორც ჩანს, არ შედის იპოთეკართა პრობლემების მოგვარება. სხვაგვარად წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება მდგომარეობა აქამდე მიიყვანათ. სწორედ მათ კარგად იციან, რომ აღნიშნული პრობლემის მოგვარება შესაძლებელია ისე, რომ არ დაზიანდეს არც საბანკო სექტორი და თან გაკოტრებას და უსახლკაროდ დარჩენას გადაურჩეს ათეულობით ათასი ოჯახი. დემოკრატიულმა მოძრაობამ ჯერ კიდევ 2014 წელს მოუწოდა ხელისუფლებას დროულად დაეწყო ამ პრობლემის მოგვარება. აიღო მაგალითი ევროკავშირის წევრის სახელმწიფოებისაგან და მაგალითისთვის ჩვენ ყოველთვის ვასახელებდით სოციალური იპოთეკის ძალიან სასარგებლო პრაქტიკას, რომელიც დიდ ბრიტანეთში და ესპანეთში იქნა დანერგილი. თუმცა მას დღემდე არ გამოუხატავს პოლიტიკური ნება და როგორც ჩანს, არც აპირებს ამის გაკეთებას. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ხელისუფლებას, დაიწყოს ზრუნვა საკუთარ უმძიმეს მდგომარეობაში ჩავარდნილ 100,000-ობით მოქალაქეზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი გარდაუვალი სოციალური აფეთქებისკენ მიდის, რაც უმძიმესი შედეგებით შეიძლება დასრულდეს არამხოლოდ ხელისუფლებისთვის, არამედ საერთოდ ქვეყნისთვის. დიდი მადლობა.